Телекомпания Формула смеет эксклюзивно гавцеле булицерили, да ставлял ма партнер ма официалурат гавцелес. Президенты Саакашвили на гатави суплдес гиац Эрлс Хелс, европарламентаре би копили президента би цнобили политику и да сазогадо могуац биацарен соплюс хвада схвак утхидан да сакартолудан. Самоцтаати хелмомцарис гия мимартвис адресати Европи Сапчос, Еврокомиссии ста Европарламентис президента биариан. Эрлс Шивки тхулоб Саакашвилис патимроба унда шечердес, манам санам мас арекнеба тави супали да დამოუკიდებელი სასამართლოს წინაშე წარსდგენის შესაძლებლობარათა პასუხი გასცეს მისთვის წაყენებულ ნებისმიერ ბრალდებას. Პოლიტიკურად მოტივირებული მართლმსაჯულების ეპოქა საბოლოოდ უნდა დასრულდეს საქართველოში. Რა შეფასებები მოყვა ამ კაფიო გზავნილს საქართველოში? მარტა ქურასვედიანი განაგრძობს ახლა ამ თემაზე პირდაპირ ეთერში საუბარს. Შეიძლება პირდაპირ თქვას, რომ ეს არის ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი პოლიტიკური გზავნილებით დატვირთული წერილი, გამომდინარე იქიდან, რომ წერილს სათავეში ყოფილი პრეზიდენტები უდგანან, ისინი აწერენ ხელს, ასევე ხელს აწერს შვედეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი კარლ ბილდი. აღსანიშნავია ისიც, რომ 25 ევროპარლამენტარი არის მხოლოდ პოლონეთიდან, ასევე ევროპარლამენტარების სია საკმაოდ გრძელია, რომლებიც არიან იტალიიდან, ხორვატიიდან, ლიეტუვიდან, ლატვიიდან, შვედეთიდან და ესპანეთიდან. Ასევე არიან ყოფილი ელჩები, დამოუკიდებელი ანალიტიკოსები და ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ ანა ფოტიგას პარტიიდან არის ყველაზე მეტი ხელმომწერი. Დღეს ბუნებრივია ამ წერილს მოყვა პოლიტიკური განცხადებები, გზავნილები ქართულმა ოცნებამ. ქართული ოცნებისთვის არის შეურაცხმყოფელი, გამომდინარე იქიდან, რომ წერილი, რომელიც გავრცელდა და რომელიც ექსკლუზიურად გავრცელდა ტელეკომპანია ფორმულა ჯერ კიდევ პარასკევს, ქართული ოცნებისთვის არის ფარისევლური წერილი. ასე აფასებს ვიცესპიკერი გია ვოლსკი სწორედ ამ წერილს და ის ამბობს, რომ ევროპარლამენტარებს თუ კითხვები აქვთ, ეს კითხვები უნდა იყოს მიმართული ქართული ოცნებისკენ და არა ქართველი ხალხის წინააღმდეგ. Ზოგიერთი თუ ცალკეული ევროპარლამენტარის პოზიცია, რა თქმა უნდა, არ გამოხატავს არც ევროკავშირის პოზიციას და არ გამოხატავს არც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების პოზიციას. ეს არ გამოხატავს ჩვენი ევროპელი მეგობრების პოზიციას, რომლებთანაც ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა. Და ეს ადამიანები თუ საუბრობენ მსჯავრდებულ სააკაშვილის თითქოს უდანაშაულობაზე, ეს არის ქართველი ხალხის აბუჩა დაგდება. ჩვენ შეკითხვაში ძალიან ოსტატურად გადაზილეთ ერთმანეთში ნაციონალური მოძრაობის მოკავშირე რამდენიმე ევროპარლამენტარი და საერთაშორისო საზოგადოება. Ну, პრაქტიკულად თქვენს კითხვაშივე ტოლობის ნიშანი დამისვით იმაზე, რადგან მე უნდა გამეცა პასუხი. Არა მხოლოდ ეროვნულმა სასამართლომ, არამედ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლომაც პირდაპირ თქვა, რომ სააკაშვილი და მისი ქვემდებარე ყველა რგოლი და თანამდებობის პირი იყვნენ ერთ ხმაში კოორდინირებულად ჩართული მოქალაქე სანდრო გირგვლიანის უფლების დარღვევის და მის მიჩქმავის საქმეში. ფარისევლურია ეს განცხადება, ვინაიდან არა მარტო იმ დანაშაულებებშია ხილებული იგი საზოგადოების მიერ. საზოგადოების დიდი ნაწილი ზუსტად არის ინფორმირებული იმ კვლელობების თაობაზე, რომელიც მისმა კასტამ ჩაიდინა. Ქართული ოცნებისთვის, რომ ეს წერილი დისკომფორტია, ამაზე საუბრობენ ოპოზიციის წარმომადგენლები. Როგორც ჩანს, ახლა ქართულმა ოცნებამ ერთგვარი მესიჯბოქსი შეიმუშავა და სწორედ ასე აფასებს ის ამ წერილს. ოპოზიციისთვის მნიშვნელოვანია წერილი, ბუნებრივია, გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყნის მთავარი დასავლელი პარტნიორები აწერენ ხელს. ის, რომ დასავლეთის მიმართულებით, დასავლეთის კურსის მიმართულებით ქართულ ოცნებას აქვს პრობლემები, ამაზე ისინი ნათლად მიუთითებენ. შესაბამისად, ასეთი ფართომასშტაბიანი წერილის მიმართ იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება ყურადღებას არ გამოიჩენს და იმ გზავნილებს, რომელიც არის დაწერილი ამ წერილში, არ გაითვალისწინებს, ბუნებრივია, ეს იქნება კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ქართულ ოცნებას არ სურს დასავლური კურსით სვლა და შესაბამისად ამით ოფიციალურად გაფორმდება რუსული ინტერესები საქართველოში. ევროპარლამენტარების განცხადება აჩვენებს უბრალოდ იმას, რამდენად ჩორდება საქართველო ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, მათ შორის ეხლა ამ მოცემულობაში უპირველესი ეს ნიშნული, რომელიც აშორებს, ეს არის უბრალოდ საქართველოს მესამე პრეზიდენტის საპყრობილეში ყოფნა, პოლიტიკური მართსაჯულება,
და ბიძინა ივანიშვილის პირადი დამოკიდებულება მის მიმართ, სწორედ ამიტომ არის იგი საპყრობილეში, რომ ბიძინა ივანიშვილს არაფორმალურ მართვას აქვს მის მიმართ ესეთი პირადი დამოკიდებულება. მე ვფიქრობ, რომ აქ თავი გზავნილი არის ის, რომ ქვეყანაში არ არის სამართლიანი სასამართლო და მიხეილ სააკაშვილი ისევ როგორც ნებისმიერ ადამიანი მსახურებს და ამას გააჩნია უფლება სამართლიანი სასამართლოს. ეს არის ერთადერთი გზავნილი და მანამ სანამ სამართლიანი სასამართლო არ არის ამ ქვეყანაში და არ განიხილავს იმ კონკრეტულ მოხდარ ფაქტებს, რომელს დაკავშირებითაც მას დღეს მიშილი აქვს პატიმრობა, ევროპელი პოლიტიკოსები თვლიან, რომ მანამ ის არ უნდა იყოს საპატიმროში. ამ წერილის შინაარსის და პათოსიც არის ის, რომ საქართველოს დემოკრატია არის მნიშვნელოვანი ნაწილი ევროპული დემოკრატიული განვითარების და ის ადამიანები, რომ ამ წერილს ხელს აწერენ, მათ ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი ერთიანი ევროპის, მშვიდობიანი ევროპის იდეის განხორციელებაში და დღეს ამ იდეას უპირისპირდება პუტინის რევანშისტული რეჟიმი. Წერილის დრაფტი ტელეკომპანია ფორმულამ ჯერ კიდევ პარასკევს გაავრცელა. დღეს უკვე აქტიურად ამერიკულ მედიაში ვრცელდება ღია წერილი, რომელსაც ყავს 72 ხელმომწერი და როგორც თქვით, ხელმომწერთა სია არის საკმაოდ შთამბეჭდავი. აქ არიან გავლენიანი პოლიტიკოსები, ანალიტიკოსები, როგორც ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები, ასევე ხელს აწერენ ამ წერილს ქართველი დიპლომატებიც.